ესა საკუთარი კულტურისადმი პატივის ცემა და მიზანდასახულობა და მთავარი საკუთარი მაყურებელთან ერთად ვისთანაც წლების მანძილზე უდიდესი სიამოვნე ბარები ეს ცოტა განსხვავებული და ნამდვილად სუბიექტურია. ადამიანი აპლოდისმენტებით. და სხვა რაც დღეს ჩვენ თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში ვიზეიმეთ ყველამ ერთად დიდი ფრიდონ სულაბერიძის 80 წლის იუბილე და ვზეიმობდით ამ დიდ დღეს ქართული კულტურის დარგში. ყველა იმ თაობის ადამიანი, ვინც ემსახურება მრავალი წელია ქართულ ცეკვას და იმ ქართულ სულს, რომლის ერთ-ერთი სიმბოლოც და განსახიერებაც არის ბატონი ფრიდონ სულაბერიძე. მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველა მონაწილეს ამ დიდი კონცერტის, ვინაიდან ფრიდონ სულაბერიძის მსგავსი მოცეკვავები იმედია გვეყოლება მომავალშიც, იზრდება ახალგაზრდა თაობა, მაგრამ ჩვენ ასევე ხელს უწყობთ იმას, რომ ამგვარი ღვაწლმოსილი ადამიანების სიცოცხლეშივე მოხდეს პატივის მიგება და იმის თქმა, რომ ჩვენ მადლიერები ვართ იმ დიდი საქმის, რაც მათ გასწიეს ქართული კულტურის უკვდავსაყოფად. ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი არ, როცა ხალხს უყვარხარ, როცა ესე გაფასებენ, როცა შენ ხელოვნებას ესე აფასებენ, ეს არის დიდი ბედნიერება. ამაზე დიდი, დიდი ჯილდო, მე რო ხალხს რო უყვარხარ, ამაზე დიდი ჯილდო არაფერი არ. მე მინდა ყველას დიდი მადლობა უთხრა მობრძანებისთვის, იმ დაფასებისთვის, იმ სიყვარულისთვის, რომელიც დღეს ხალხმა გამოხატა. მე ეს დიდი დიდხანს გამყოფა, სანამ ვიც ცოცხალი ვიქნები, გამყვება ეს სითბო, ეს სიხარული იყო ძალიან. მართლა გახარებული ვარ და დიდი მადლობა ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ხალხს, ჩვენს იმ ყველას, იმ ადამიანებს, ვინც ეს მოაწყო.